საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობა მიიღო და საკუთარი არჩევანი დააფიქსირა სოფელ ხელთუბანში გაურკვეველ ვითარებაში გარდაცვლილი თორნიკე მერებაშვილის მამამ. მერებაშვილი 34 უბანზე მივიდა და სასურველ კანდიდატს დაუჭირა მხარი. როგორც მან დიას კამერებთან განაცხადა, მხარი დაუჭირა მისი შვილი ბუნდოვანი მკვლელობის საქმის დროულ გამოძიებას და სამართლიანობის აღდგენას. გაუცილებელი იყო და მოქალაქე მივიდეს და დააფიქსიროს თავისი მხარდაჭერა. მე დაუჭირე, რაც მიხელმა მე დაუჭირე მხარი. Ну, ვერ ვიტყვი რომ მე კანდიდატს დაუჭირე, მაგრამ დაუჭირე რომ ჯერავს რომ ჩემს საქმეს გამოიძიებენ და დაამთავრებენ ბოლომდე და ყველაფერი იქნება ისე როგორც კანონით კანონ შეესაბამება. დამნაშავე იქნება დაჯილი და რა უდანაშაულო ადამიანი. მიგაჩნიათ, რომ თქვენს მიერ მხარდაჭერილი კანდიდატის პირობებში სამართალს მიაღწევთ? კი. დიამ შვიდ გარემოში მიმდინარეობს. აქტივობას მოგახსენებთ 3 საათისთვის 264 ამომრჩეველი მობრძანდა და ვიჩვენებდით საღამოს რო გააქტიურებას. არც ერთი საჩივარი, არც ერთი პრეტენზია, არც დამკვირვებლებს, არც წარმომადგენლებისგან, არც შემოსულა უბანზე. ყავდნენ საერთაშორისო დამკვირვებლებიც, უცხოელებიც და ყმაყოფილებიც ავითნენ.